სოფელში საზოგადოებას მოქმედებისთვის მადლობა გადაუხადა. დაბუდიში მოუხადა იმ სიძულის და ფაბრიკაციის ტირაჟებისათვის, რომლის გასაღებას ბოლო დროს იზამ მიმართულად ხდებოდა. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ ვარკვ დანაშაულობა გავრცელებული ჩანაწერი არის იზამ მიმართული პროვოკაცია ჩვენ წინააღმდეგ. ჩვენთვის განამტევობაზე ყოფნა არფათვის მიზანი არასდროს ყოფილა. ჩემი მიზანი და იმ არის სიმართლის დამტკიცება, რაც მაგდან ჯერ სიმნელო ჩვენ ქვეყანაში არსებული ობიექტური გამოძიების პირობებში ეს უახლოეს პერიოდში დამტკიცდება. ამ საქმესთან დაკავშირებით გამოძიების ინტერესები და გამომდინარე სხვა დეტალებზე ვერ ვისაუბრებ. მე გადავდექი მერის პოსტიდან, რათა არავის ქონდეს კითხვა ჩემ თანამდებობაზე ყოფნით სახის გამოძიებაზე რაიმე სახის ზეგავლენის მოხდენასთან დაკავშირებით. ამ გადაწყვეტილების მიღება და ამომრჩევლის დიდი ნდობის ვადაზე ადრე შეწყვეტა ჩემთვის მართლა ადვილი არის. თუმცა საჭირო იყო ჩემი პრინციპებისა და სიმართლის დამტკიცებისათვის. როგორც იცით, ამ პროვოკაციის გაზგარების დროს ჩეხეთში სამსახურებრივი მიულინებაში მიმყოფებოდა. სახელმწიფო სამართლის სამსახურში კი დღეს ორ შაბათს ვიყავი დავარებული. თუმცა ჩამოშვისთანავე ჩემი მოთხოვნით მივედი სურში. ამ საქმესთან გაიმეს სახის მცირე კავშირიც, რომ ქონებოდა და თან დამნაშავედ თავს ზრომდე, შემდგო დარჩენილი თავი უცხოეთში. თუმცა პირიქით ჩემივე ინტერესებიდან გამომდინარე მზად ხარ საგამოძიო ინსტიტუტებთან აქტიურად ვითანამშრომლობ. ჩემი გუნდში ქართული ოცნების დაარსების დღიდან ვიყავი მისი პრინციპებისა და იდეების ერთგული მებრძოლი, აქვე ვაცხადებ ჩემი პარტიის საოლქო ორგანიზაციის თავმჯდომარე და პარტიული სტრუქტურების გასაძლიერებლად მეტი დრო მექნება. მინდა მადლობა გადაუხადო ზუგდიდებებს, ჩემ ამომრჩევლებს, რომლის მომცეს მანდატი ყოფილიყავი ჩემთვის საუკეთესო ქალაქის მერი. მადლობა თანამშრომლებს ჩემს ერთად განხორციელებული ამბიციური პროექტებისათვის. მადლობა სამოქალაქო სექტორს, მედია ჩართულობასა და თანამშრომლობისთვის. მე აღმოჩნდი კიდევ ერთხელ ვაცხადე პროვოკაციის მსხვერპლი და მე ამას დავამტკიცებ. დროებით და მართლა.